გამიშარ? კარგი, გადაენაც მოვიდა აქ ეს. თავრობაში განხორციელებული საკადრო ცვლილებების შესახებ ცნობილი გუშინ საღამოძახდა. სამთავრობო ცვლილების მიერ თავდაცვის მინისტრი დავით კეზერაშვილის მოვალეობას ისი მოადგილე ბათუფუთელია შეასრულებს. განძლების სამინისტროს კი იუსტიციის ყოფილი მინისტრი ნიკა გვარამია უხელმძღვანელებს. საგარეო საქმეთა მინისტრის ეკატ ხეშელაშვილის პოსტზე ისი ყოფილი მოადგილე და კულტურის მინისტრი გრიგოლ ვაშაძე ინიშნება. კულტურის მინისტრის თანამდებობაზე კი პრემიერმა რუსეთში საქართველოს ყოფილი ელჩი დურაბ აბაშიძე დაასახელა, თუმცა აბაშიძეს შეთავაზებულ პოსტზე უარსამობდა დიპლომატიურ სამსახურში გადასვლას სამჯობინებს. თანამდებობიდან დათული უშლებლის საბჭოს მდივანი კახა ლომაიეკი საბჭოს შესაძლებლობებს დიპლომატიაში მოსინჯავს. სამთავრობო ცვლილებები გუშინ საქართველოს პრეზიდენტმა დადებითად შეაფასა, განაცხადა რომ მთავრობის გადახალისება ბოლო რამდენიმე კვირა იგეგმებოდა. ვაყოფილებ თავისუფლ იმასაც, რომ ბოლო რამდენიმე კვირა ჩვენ ყველანი ამ ცვლილებებს ვცდილობ, სხვადასხვა ვარიანტს გამუშავებ, ბოლო რამდენიმე პირადად დავატარე სხვადასხვა კანდიდატებს კონსულტაციაში და პირველი შემთხვევა რომ წინასწარ ყველაფერი პრეზიდენტი არის გასული და გაჟონ. ეს ნიშნავს რომ ელჩო ჩვენ ყველანი ერთმანეთს ვეკითხებ, ყველანი ერთმანეთს ასვითვალისებ. მეორე რიგში შეგვიძლია კოორდინირებულად მუშაობა, რათა გამოვიცხოთ ყველგვარი სპეკულაცია და რაღაც სხვადასხვა თემის ინფლაცია. მაგრამ მთავარი კიდევ ის რომ ის კი არის ჩვენ ასვლა. მთავარია ჩვენ სამეცნიერო პროგრამში ჩვენ მთავარია ხალხის განსაკუთრებით დასაქმებული და პირველი მიჩა მთავარია გადავარჩინოს არსებულ სამუშაოებში. მთავარია დაჭირობა რომ ეს არის ჩვენ ხალხში ყველა მეტად აფეთქებს. ხალხი არის შეკრული ძალიან დიდი და ახალ დანიშნული მინისტრები საკუთარ უწყებებში მუშაობას მომავალი კვირიდან შეუძლებიან. 5 დეკემბერს განხორციელებულ საკადრო ცვლილებებს სალომე ზურაბიშვილის საქართველოს გზას ეხმაურება პარტიის ლიდერის პოზიციას პრეს სპიკერმა გაახმაურა. საქართველოს გზაში აცხადებენ, რომ ზურაბიშვილის ხელისუფლებამ რესურსი ბოლომდე ამოძურა. ერთადერთი გზა ქვეყანაში გადაბრუნების თავიდან ასაცილებლად პრეზიდენტის გადადგომა. მიაწერილი ყველა საერთაშორისო ორგანიზაციას მას მედია და საელჩოს გაერგავნება. პარტიის ლიდერმა სალომე ზურაბიშვილმა და პოლიტიკურმა პარტია საქართველოს გზამ შეიმუშავეს მიაწერილი, რომელიც გადაეგზავნება საერთაშორისო ორგანიზაციებს. ასევე დიპლომატიურ კორპუსს ამ ღირსეულში საუბარია 5 დეკემბერს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით კერძოდ პრემიერის მიერ წამოყენებულ ახალ მთავრობაზე და საკადრო ცვლილებებზე. მიხეილ სააკაშვილს თუჯერ კიდევ შეერჩა პოლიტიკური ნება ამ ქვეყანას ააქტიუროს დესტაბილიზაციის საფრთხე, მან უნდა მიიღოს გადაწყვეტილება კერძოდ გადადგომის შესახებ. ახალი მემარჯვენეები და რესპუბლიკელები ახალი ალიანსის შექმნის შესახებ განცხადებას მომავალ კვირას ოფიციალურად გააკეთებენ. მემარჯვენეებსა და რესპუბლიკელებს შორის კონსულტაციები უკვე რამდენიმე კვირა აგრძელდება. ისინი არ გამორიცხავენ, რომ იმ შემთხვევაში თუ გაეროში საქართველოს ყოფილმა წარმომადგენელმა ირაკლიალასანიამ ოპოზიციაში წასვლის შესახებ განცხადება გააკეთა, მემარჯვენეებმა და რესპუბლიკელებმა მასთან კონსულტაციები დაიწყეს. მემარჯვენეების ერთ-ერთი ლიდერის მანენზე ნაცნობიერ განცხადებით ალბანიასთან მოლაპარაკებების შემდეგ შესაძლოა მემარჯვენეები და რესპუბლიკელების ლიდერებმა პოზიციები დაიწყეს. რაც შეეხება ირაკლი ალასანიას სავარაუდოდ მოადგებას ამერიკის პოლიტიკურ ლიდერად, ბუნებრივია ამას ჭირდება პირველში თვითონ ირაკლი ალასანია პოლიტიკაში მოდის და ასეთი განაცხადის შემთხვევაში ჩვენ გადავა გამოსულოს წინადადება მისი, თუმცა არასოდეს ახალ მემარჯვენეებს უარყოფ რესპუბლიკელებს და გარდაგვიწვევს ჩვენი სიმპატია ირაკლი ალასანიას ორივე პოლიტიკურ ძალას საკმაოდ სერიოზული პოლიტიკური ლიდერები უკანა სათავეში, რომლებიც თავთავზე თავისთავად შეიძლება ითქვას განხილული პოლიტიკური ერთობის ლიდერებად მოეწოდოს. შესაძლოა ერთ-ერთი იყოს, მაგრამ ისინი მზადარია ეწეთი კანდიდატური უფრო ჯანსაღი ძალის შექმნის მიზნით, საკმაოდ პოლიტიკური ამბიციები შეიძლება. პირველ რიგში საუბრები იქნება პოლიტიკური კოალიციის თაობაზე, ბევრ პოლიტიკურ სუბიექტთან, მათ შორის ბატონ ირაკლი ალასანიასთან, თუ ის გადაწყვეტს აქტიურ პოლიტიკაში ყოფნას და კოალიციის კონტურები რომ გამოიკვეთება, მხოლოდ ამის შემდეგ იდება ლიდერის თუ სხვა აუცილებელი ატრიბუტების თემა.
პრეზიდენტი ძალობრივ რეზიდენციაში მუშაობს საქართველოს და საპარლამენტო უმრავლესობას შორის შეხვედრა ჩაჩი დაწყდა. პრეზიდენტ საპარლამენტარებთან შეხვედრაზე ქვეყანაში არსებული მდგომარეობის საკადრო ცვლილებებზე და ფაქტუალურ საკითხებზე ისაუბრა. შეხვედრის შემდეგ დეპუტატებმა განაცხადეს, რომ თავდაცვის მომავალ მინისტრთა და კულტურის მინისტრების შესაძლო კანდიდატებზე საუბარი არ ყოფილა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები მიხოლის საკაშოსთან შეხვედრით მოყოფილნი იყვნენ. ყველა იყო იმ ცვლილებებზე, რომელიც დღეს ქვეყანაში განაცხადა კონკრეტულად საუბარი არის საფარულ ცვლილებებზე. ამასთან დაკავშირებულ საკითხებზე. ის ყველა ადამიანი ძალიან ძირფასია, ყველა კადრი ძირფასია საქართველოსთვის, მაგრამ ამ სიტუაციაში ქვეყანა საჭიროებს ცვლილებებს, რომელიც იქნება ქვეყნის გადამწყვეტი. საერთაშორისო ასპარეზებს ქვეყნის შიდა პოლიტიკურ ვითარებაში. რამდენადაც საჭირო იქნება იმის მიხედვით გამოჩნდება. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანია ის ცვლილებები და იმ ადამიანებისთვის მადლობისმა, ვის ამჟამად განსაკუთრებულად დიდი როლი შეასრულა თავისი ქვეყნის სამსახურში. არ იყო კონკრეტული საუბარი, არ იყო კონკრეტული საუბარი პირველ ადამიანებზე. საუბარი იყო მიმდინარე სიტუაციაზე, საუბარი იყო იმ ცვლილებებზე, რომლებიც განხორციელდა მთავრობაში. იმ სიტუაციაზე, რომელიც ახლა ჩვენ ურთიერთობებს რუსებთან და ზოგადად მათთან არსებულ პრობლემატიკაზე, ეს იყო ხალხური თემა ძირითადად. აი, ხა არ ყოფილა კონკრეტულად რა კანდიდატურებზე ლაპარაკი, საუბარი იყო ზოგადად იმაზე, თუ რატო იყო საჭირო ახლა ეს პრობლემა. სამწუხაროდ დაწყობის არანაირი ტენდენცია არ შეინიშნება. უბრალოდ იყო ლაპარაკი იმაზე, რომ ფაქტობრივად ჩვენ ვართ საომარ მდგომარეობაში რუსებთან და აქედან გამომდინარე ყველა ჩვენი ნაბიჯები უნდა იყოს პირველ რიგში სწორედ დაწყობილი იმაზე, რომ ამოსული სიტუაციიდან მინიმალური დანაკარგებით გამოვიდეთ და გამოვიდეთ გამარჯვებულები საბოლოო ჯამში. აფეთქება მოხდა დღეს გალის რაიონის ორსოფელში ფაზელონში ადგილობრივი მკვიდრები, რომლებსაც ზუგდიდის რაიონში გასაყიდად ციტრუსი გადახონდა და ინგურთან ნაღმზე აფეთქდნენ. მათლინაობა ჯერჯერობით დაუდგენელია. ტუპრუთიმში კი ადგილობრივი მკვიდრი წრეში შეშა საგროვზე და მისი კუთვნილი ოთხთვალა მდინარე ენგურის სიახლოეს ქვეცაწინააღმდეგო ნაღმზე აფეთქდა. ელფანდემ ძიმე და შეღამასთვალები აღსაზიანებული და სასწრაფო ოპერაციისთვის ზუგდიდშია გადაყვანი. სერგეი შამბა აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში ევროკავშირის დამკვირვებლების შესვლას უსაფრთხოდ მიიჩნევს. მისი თქმით უნდა შეცვლოს მედვედევ სარკოზის გეგმასა და მითითებულია სანდუნდა იყვნენ დამკვირვებლები განლაგებული კონფლიქტი უფერულ ზონებში აფხაზეთიდან და სამხრეთ ოსეთიდან ნახოს. მისი თქმით აფხაზეთში იმყოფებიან გაეროსული სირიის დამკვირვებლები, რომლებიც დსთ-ს სამშვიდობო ძალების გაყვანის შემდეგ აგრძელებენ დამკვირვებას ამ ტერიტორიაზე არსებული ვითარების გასაკონტროლებლად. როგორც შამბა აცხადებს, ევროკავშირს არ აქვს ისეთი გამოცდილება და შესაძლებლობა, როგორც გაეროს, რომ რეალურად გარანტირებული იყოს უსაფრთხოება რეგიონში. გარემოვაჭრები პროფესიულ კავშირებს აყალიბებენ. მათი ხელისუფლება მისინი უმუშევრად დატოვა, ამიტომ დღეიდან საკუთარ უფლებებს დასაც საერთო ძალებით შეეცდებიან. მოვაჭრების თქმით, მათი დღემდე გაუგებარია თუ რის საფუძველზე მოხდა ქალაქში ადგილების ჩამოცმელობაში, როცა გარემოვაჭრების უფლება არ აკრძალულია პროდუქტების მოვაჭრებს. ქალაქში ადგილების დაბრუნების მოთხოვნის წინამოს დადიოდა გარემოვაჭრები უკვე რამდენიმე დღეა საპროტესტო აქციებს მართავენ. ერთ-ერთი გამოსავალი ნებისმიერ პროფესიაში თუ სხვა ინტერესთა ჯგუფში დაიწყოს საკუთარი ინტერესები არის გაერთიანება და შეთავაზების ორგანიზების ჩამოყალიბება შეიძლება პროფესიული გაერთიანებებში სხვა ინტერესთა ჯგუფებში. სხვა შემთხვევაში წარმატებით მიხდება ვიტუბეთის ქვეყანაში, სადაც სააკაშვილის რეჟიმი ყოველდღე არ გოსადამოსებს და მიხდევადი და ამიტომ გარემოვაჭრებმა ისევე როგორც ბანდი ადვოკატებმა დაახლოვეს პროკავშირი, რომლის საშუალებითაც იბრძოლებენ იმისაც, რომ არ დაუშვათ ხელისუფლების ძალადობა და საკუთარი სამუშაო ადგილები არ დაკარგონ და არ დაშლენ მინიმალური შემოსავლის გარეშე. აქ იყიდება მხოლოდ პროდუქტი და დაშლილია მხოლოდ ტრანსაქციის ვაჭრობა. მოვითხოვთ მთავრობისგან, ვიყავით მერიაში, ვიყავით განგეობაში და უშუალოდ პასუხს არ გცემს ასეთი წარმომადგენელი. მოვითხოვთ ჩვენი უფლებების დაცვას, კაცრად, სიკტურინის მოწე, как будто бы как интернационал такой. Все торгуют, все торгуют овощами, все торгуют сыром, антисанитарное, что есть, они торгуют. А нам не позволено, чтобы мы торговали. Почему?
Ռուսիլիշի ավանդական չախալիմ շենեգովը վիրայիտրված է կորջորդ մեր երջի կերպուսայի պասներ կորջորդ ես պրեզնտացիակայի մթարում էլ թոգաթողոշի ախար ինվեստիտիև գանախորդելը։ Պրեզնտացիազը Thank you.